სამუშია მაჩუქა სახელმწიფოს. აზრია რა ვარ ჩემო კარგი. აი, უნდა გაჩვენოთ, შეხედეთ. მე რაში მაინტერესებს. აი, ნახეთ. აი, 19 ნოემბერი 25 წელი. მესაკუთრე სახელმწიფო გახდა. ქეთევან წამებულის 55 ნომერში მდებარე ეს შენობა ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის საკუთრება აღარ არის. ალაბარში 3 სართულიან შენობას უკვე განათლების სამინისტრო განკარგავს. თესეუს მე-7 კორპუსი ახლა ინვენტარისგან იცლება. ეზოში უკვე გამოიტანეს ავეჯის ნაწილი. დაცვის თანამშრომელმა ჯერ არც კი იცის, რომ ობიექტი, რომელსაც იცავს, ჯაბა სამუშიამ გააჩუქა. ეს არის დოკუმენტი, სადაც ჩანს, რომ 18 ნოემბერს 8385 კვადრატული მეტრი ტერიტორია თესეუს განკარგულებაში იყო. 2025 წლის 19 ნოემბერს კი საჯარო რეესტრში მესაკუთრე იცვლება და სახელმწიფო ხდება. აი, მესაკუთრე მანამდე იყო ჯავახიშვილის სახელობის თბილისის ეხლაც ეგ არის, ვიცი. არა, დოკუმენტებში ჩანს. ვინც ვართ აქ თანამშრომელები, ისევ იქ ვართ. ხელფას ვიხებთ იქედა. ანუ სახელმწიფო უნივერსიტეტი გიხდით ახლა ხელფას? ხო და არ გითხრეს რომ უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ ჯერჯერობით არაფერი არ არის და ხვალდას ეგ რა იქნება. კორპუსის გადაცემამდე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტის ადმინისტრაციამ სენატის თანხმობა მიიღო. ქონება, მიწა და შენობა სახელმწიფოს გადასცეს, მაგრამ ერთი პირობით. სანაცვლოდ ოცნების მთავრობამ თესეუს სტუდენტთა საერთო საცხოვრებელი და ახალი სასწავლო კორპუსი უნდა აუშენოს. ოღონდ მომავალში. კონკრეტული ვადები მითითებული არსად არაა. წარმომადგენლობითი საბჭოს სხდომის ოქმით, რომელიც შაბათის ეთერს უნივერსიტეტიდან მიაწოდეს ირკვევა, რომ საბჭოს წევრებიდან 7 წინააღმდეგი იყო უნივერსიტეტს მისი ქონება დაეთმო. ისინი ითხოვდნენ დოკუმენტურად გაეწერათ ვადები და პირობები. მოწინააღმდეგებმა სხდომაზე ჯერ გარანტია მოითხოვეს და შემდეგ საკითხის კენჭისყრაზე გატანა. მე ხმა არ მივეც, იმიტომ რომ არ მჯერა რომ ამ კორპუსის დათმობის სანაცვლოდ სამინისტროს მიერ გაცემული პირობა, რომ აშენდება სტუდენტური საცხოვრებელი და კიდევ სხვა ინფრასტრუქტურა უნივერსიტეტის სასარგებლოდ, არ მჯერა რომ ეს შესრულდება. ანუ რა გითხრათ ადმინისტრაციამ ამ სხდომაზე? სახელმწიფო საიმედო პარტნიორიაო? აი ეს გამოვიდა ხო პრაქტიკულად? მე სხდომის პერიოდშიც დავაფიქსირე, რომ გარანტიების გარდა ჯერ ერთი საერთოდ არ შეიძლება მსგავსი მნიშვნელობის კორპუსის დათმობა. თავისი მდებარეობით და ტერიტორიით, მნიშვნელობით და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში სახელმწიფო არანაირ გარანტიას არ აძლევს უნივერსიტეტს, რომ მოცემული პირობა შესრულდება. კობახიძის ანონსის შემდეგ, რომლის მიხედვითაც უნივერსიტეტების ქონება უნდა გაიყიდოს, პირველი უნივერსიტეტი, რომელმაც ქეთევან წამებულის გამზირზე მდებარე ტერიტორია შენობით სახელმწიფოს გასაყიდად გადასცა თესეუა. შაბათის ეთერს უნივერსიტეტიდან უყვებიან, რომ წინასწარ იციან, ვინ უნდა შეიძინოს სახელმწიფო სასწავლებლის შენობა. ამიტომ ახლა თესეუს რექტორს ვეკითხებით, რის სანაცვლოდ დათმო უნივერსიტეტის ქონება. თქვენ გონიათ, რომ აი აქ არის სალაპარაკო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან დაკავშირებული თემები? როდესაც საკუთარი წესები დაიცავით რა. თესეუს რექტორთან შეხვედრა შაბათის ეთერმა რამდენჯერმე სცადა, მაგრამ ჯაბა სამუშიას მხოლოდ სატელეფონო ინტერვიუ სურდა. ახლაც ის იმის გამოჩხუბობს, რომ არ ვიყენებთ რეპორტაჟში მის ხმას და ვაჩვენებთ გამოსახულებას. საქმეს მირჩევთ. აღსვიათ მე რას გირჩევთ? თქვენ ქურდობა გინდათ ბავშვობაში თუ რა იყო ახლა ვერ გავიგე რა მე გირჩევდით? მე გირჩევ? მოდიეთ არასდროს არ. ავი რაღაც ზანდის ემელაპარაკები. მე გეკითხებ. ერთ წუთს. თესეუს რექტორი ჩვენს შეხვედრას მეუღლეს ტელეფონით აღებინებს. ის სხვადასხვა გზით ცდილობს სამსახურში დღის 11-ის ნახევარზე ისე წავიდეს, რომ ტევე პირველის კამერამ არ დააფიქსიროს. აი რა მიზეზის გამო დაუთმეთ სახელმწიფოს? უკაცრავად. შენობა არის ავარიული 23 წლის დასკვნა არსებობს ამასთან დაკავშირებით. გითხარით ამის შესახებ? არადა თესეუს რექტორმა კარგად იცის მე-7 კორპუსის მიმართ ვის ჰქონდა რეალური ინტერესი. ეს არც განათლების და არც ეკონომიკის სამინისტროა. წამებულის ქუჩაზე მდებარე ტერიტორია კერძო პირს სურდა. სენატის სხდომის ოქმში ვკითხულობთ, რომ სახელმწიფო წამებულის ქუჩაზე მდებარე შენობას სეუს გადასცემს. სეუ საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტია. მისი დამფუძნებელი ქართული ოცნების შემომწირველი და მხარდამჭერი გია კავთელიშვილია. სწორედ მას ადანაშაულებდნენ სტუდენტები ერთი წლის წინ იმაში, რომ პროტესტში მონაწილეობის უფლებას უზღუდავდა და რეპრესიებს უწყობდა.
სად იმყოფება საქართველოში? არ ვარ კომპეტენტური პირო, მაგაზე საქართველოშია? პასუხობია. სეუ მხოლოდ უნივერსიტეტი არ არის. გია კავთელიშვილი ამ ბრენდის ქვეშ ფლობს სამშენებლო კომპანია სეუ დეველოპმენტს და კორპუსებს აშენებს. აქ გია კავთელიშვილს 25%-იანი წილი აქვს. ჩვენ გვაინტერესებს უნივერსიტეტის მეშვიდე კორპუსის ადგილას. ის აპირებს კორპუსების აშენებას თუ მისი კერძო უნივერსიტეტის ახალი კამპუსის მშენებლობას. თუმცა ოცნების მხარდამჭერი ბიზნესმენი შაბათის ეთერს ემალება. ის არც სატელეფონო ზარებს პასუხობს. ბატონო გია, გამარჯობა. გამარჯობა ბატონი გია, ბატონი გიას თანამშრომელი ვარ, გისმენთ. გია კავთელიშვილთან ვრეკავდი და მისი ნომერია? საიდან ეკავთ? ტება პირველიდან. ეხლა ამ კონკრეტულ მომენტში არ არის ჩემთან ერთად. და ნუ მისი ტელეფონი თქვენ სარგებლობთ ბატონო? აქ ვიდეო კაბინეტში ტელეფონი. ანუ სამსახურშია. რა გამოდის? ოცნება და სახელმწიფო უნივერსიტეტის ადმინისტრაცია მოიფიქრა სქემა. საჯაროდ ამბობენ, რომ თესეუს კორპუსების გასხვისება მათი ავარიული მდგომარეობით არის განპირობებული და უსაფრთხოების კუთხით პრობლემურია. თუმცა რეალურად ამ შენობებით მათი ტერიტორიული მდებარეობის გამო ქართულ ოცნებასთან დაახლოებული კონკრეტული პირები არიან დაინტერესებული. ჩვენი აქტივების თვალსაზრისით ძალიან ბევრი კითხვა ისმის ეს კონკრეტული კვლევის საკითხი უნდა გახდეს. რა სტატუსი აქვს მაგალითად დღეს დანგრევის პირას თუ უკვე დანგრეულ ენათმეცნიერების ინსტიტუტს, ისტორიის ინსტიტუტის ნაცვლად მელიქიშვილზე დღეს სულ სხვა რამ არის, ხო? არ ვიცი, მოიკითხეთ, სად არის დღეს ტაბახმელა არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის გამგებლობაში? ასევე ჩემს მეხსიერებაში იყო ჯანდარაში 29 ჰექტარი, არ ვიცი, უნდა მოუძებნო, აბა სად არის ეს ჯანდარეს. ახლა ნუ თქვენ მეშვიდე კორპუსს ამბობთ, მე აგერ ისტორიის ინსტიტუტი ვთქვი, ძვირფასო პროფესორებო, ვინც რაც დაარსდა აკადემიური საბჭო, იმის შემდგომ რომ იმ საბჭოში უცვლელად ხართ, უკაცრავად კოლეგებო, ძალიან მწარე საკითხი რო არ იყოს, ამას არ ვიტყოდი. როგორ ეგუებით ყველაფერ ამას მაინტერესებს. უნივერსიტეტის ქონება 2022 წელს გაყიდეს ბაგებშიც, წყნეთის ტყის ზონაში. 40,500 კვადრატული მეტრი ტერიტორია მაშინაც ქართული ოცნების სპონსორი ბიზნესმენის გია კავთელიშვილის სეუმ შეიძინა. ჩვენ ეს ხელშეკრულებაც მოვიპოვეთ. დოკუმენტის თანახმად, აქ მომავალი წლის ბოლომდე ბიზნესმენმა კავთელიშვილმა 400 სტუდენტზე გათვლილი კამპუსი უნდა ააშენოს. უზარმაზარი ტერიტორიის სხვა ნაწილზე იქნება კორპუსები თუ სხვა რამ. ხელშეკრულებაში ეს არ წერია. მაშინ უნივერსიტეტის ქონება პირდაპირ მიყიდვის წესით მთავრობამ გაასხვისა. უნივერსიტეტს ამ გარიგებიდან 8,900,000 ლარი ერქვა. მთავრობას 3,700,000 ლარი. სად წავიდა ფული? ეს ახლა მთავარი კითხვაა. სხვადასხვა ქონებების პრივატიზაცია ხდება იმისთვის, რომ საერთო სტუდენტური საცხოვრებლებზე ფინანსები მოიძიონ. ანუ მაგალითად რამდენიმე, მაგალითად ეს იყო მიწის ნაკვეთების შენობების პრივატიზაცია, რომელიც უნივერსიტეტმა გაყიდა და მთავარი დანიშნულება რაც ჩაწერა მაგალითად ამის პრივატიზაციის დოკუმენტში, იყო ის, რომ ეს უნდა მოხმარდეს საერთო სტუდენტური საცხოვრებლის მშენებლობას, ხო? ანუ ისინი იყენებენ ასეთ მნიშვნელოვან პროექტს იმისთვის, რომ რაღაცა რესურსები გაყიდონ და შემდგომში ამ რესურსებს საერთო სტუდენტური საცხოვრებლის მშენებლობას ასე ვთქვათ არ მოახმარեն. ბაგებში უნივერსიტეტის 40,500 კვადრატული მეტრი სეუს იმ პირობით გადასცეს, რომ 400 სტუდენტზე გათვლილ კამპუსს აქ 2026 წლის ბოლომდე ააშენებდა და 12 მილიონი ლარის ინვესტიციას ჩადებდა. ვადა ერთ წელში იწურება, თუმცა აქ მშენებლობა ჯერ არ დაუწყიათ. მერის არქიტექტურის სამსახურის გვერდზე ჩვენ ვერ მივაკვლიეთ პროექტსაც კი. მერიამ სულ ახლახანს უნივერსიტეტის ძველი შენობების დანგრევაზე ნებართვა გასცა. არის უამრავი კორპუსი, რომელსაც არ აქვს არანაირი ღირებულება, არც იდენტობის კუთხით, არც კულტურული კუთხით, არც მემკვიდრეობის კუთხით. მათი რეალიზაციის ხარჯზე შექმნათ სრულიად ახალი სუპერთანამედროვე ინფრასტრუქტურა, რომელსაც არ აქვს არანაირი ღირებულება. სადამდე შეიძლება მივიდეს ირაკლი კობახიძის გეგმა, რომლის მიხედვითაც უნივერსიტეტების ქონებები უნდა გასხვისდეს. მისი მოლოდინები მოქალაქემ ამ გრაფიკულ გამოსახულებაში ასახარა და ხალხს აჩვენოს, რა საფრთხის წინაშე დგას უნივერსიტეტები. იკვეთება ორი ურთიერთსარგებლიანი მიმართულება. პირველი, რა თქმა უნდა, ფული, ბიზნეს ინტერესები და მეორე, მოთვინიერებული იყოს
საგანმანათლებლო სივრცე და ნაკლები სტუდენტი გამოდიოდეს პროტესტისთვის გარეთ. რომელსაც არ აქვს არანაირი ვაკეს საბურთალოს ტერიტორიაზე არაერთი სასწავლებლის შენობა, თესეუ, ტექნიკური უნივერსიტეტი, ილიას უნივერსიტეტი, 3 ან 4 სართულიანი შენობების ნაცვლად ივანიშვილის პარტიასთან დაახლოებულ დეველოპერებს მრავალსართულიანი კორპუსების აშენება და დიდი ფულის შოვნა შეუძლიათ. ესენი არ არიან პირველები, ვისაც ეს მოუვიდა თავში აზრად. 1914 წელს რუსეთის იმპერიიდან მოვიდა ნებართვა, რომ არაფერში არ გჭირდებათ თქვენ უნივერსიტეტი, როგორც ცოდნის და ინტელექტუალური საზოგადოების ადგილი, არამედ გჭირდებათ სერვის საზოგადოების შემქმნელი უმაღლესი დაწესებულება და დაიწყეს 1914 წელს პოლიტექნიკუმის მშენებლობა რუსთავის გზაზე. რეფორმის ავტორები ქვეყანასაც, უნივერსიტეტებსაც, მოსახლეობასაც უყურებენ როგორც პატრონის ქონებას და გადაწყვეტილი აქვთ, რომ განკარგონ ისე, როგორც პატრონს გაეხარდება, ან მოურავი ჩათვლის საჭიროთ, რომ განკარგოს. ამას საბჭოთა კავშირის სუნი უდის მოგონებებზე დაფუძნებული, რომ აი ეს იყო კარგი და რაღაცა იმ დაგვარი გვენდომებოდა. განათლების ახალი რეფორმის ერთ-ერთი მთავარი პუნქტი სწორედ სასწავლებლების თბილისიდან გადატანა. იმ დროს კი, როცა სამშენებლო კომპანიების სიხარბის გამო დედაქალაქის ცენტრში თავისუფალი მიწის ნაკვეთები აღარ დარჩა, სამიზნედ უნივერსიტეტების ქონება იქცა საუკეთესო ადგილები დიდი გამწვანებული ეზოებით. ჩვენ გვაქვს უნიკალური სამეცნიერო ინფრასტრუქტურა, ვერავინ ვერ მოგცემს გარანტიას, რომ იმ ლაბორატორიებს ხელს ახლებენ, ის მერე საერთოდ იმუშავებს. ბიოუსაფრთხოების მეორე დონის ლაბორატორიები გვაქვს. ერთი ამათი, ასე ვთქვათ, საგანმანათლებლო ინფრასტრუქტურა მაჩვენეთ, რომელიც კარგად აშენდა. ქართული ოცნების პირობების მიღებას არაპირებს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ადმინისტრაცია. შენობები არ იყიდება, ასე ეუბნებიან კობახიძეს. ნინო დობორჯგინიძე უყვება, რომ ოცნების პრემიერის მიზანი ილია ჭავჭავაძის კონცეფციით შემუშავებული საუნივერსიტეტო რუკის განადგურება. რექტორი იხსენებს, როგორ დაანგრიეს სპორტის უნივერსიტეტი. 4 სართულიანი შენობის ნაცვლად დღეს ჭავჭავაძეზე 70 სართულიან სათამბჯენს მართულ პარტიასთან დაახლოებული ბიზნესმენი აშენებს. სპორტის უნივერსიტეტი კი ქალაქის გარე უბანში გადააქვთ. ეს არ არის შენობები, რომელიც განკუთვნილია მათ გასაყიდად. მათი ბიზნესმენების საკეთილდღეობა. ეს არის ამ ქვეყნის საგანმანათლებლო რუკა, რომელიც ასე ვერ იცვლება. ასე ზემოდან იმისი უსაფრთხოების და მისი ძალოვანი მინისტრების მიერ შედგენილი კომისიის საფუძველზე ვერ შეიცვლება. ახლა ჩვენ ოცნების განათლების მინისტრთან გვინდა გავარკვიოთ. ბაკისა და საბურთალოს ტერიტორიებზე კიდევ რომელი სახელმწიფო სასწავლებლების შენობების მიმართ აქვთ კომერციული ინტერესი. ტერიტორიების და შენობების გასხვისება, რატომ გახდა აუცილებელი? არ გეწერებით. ძალიან კარგად იცით რატომაც. კომერციული ინტერესი ვის გაუჩნდა უნივერსიტეტის შენობების მიმართ? რატომაც შეგიძლიათ მკითხოზე? არ გეწერებით. რატო? აი რა პრობლემა? ამ ქვეყნის პრობლემა ხართ თქვენ. კონკრეტული კომპანია იცით? თქვენ ხართ ამ ქვეყნის პრობლემა. შაბათის ეთერის ინფორმაციით, ფინანსური პრობლემები ყველაზე მეტად თესეუს აწუხებს. სავარაუდოდ, სწორედ ამ მიზეზით ვერ ახერხებს ჯაბა სამუშია ჯერ კიდევ 2022 წელს გაცემული დაპირების შესრულებას. სტუდენტების სოციალური ამბოხის ფონზე რექტორად დანიშნულმა კაცმა განაცხადა, რომ საერთო საცხოვრებლებს ააშენებდა და ახალგაზრდებს ყოფას შეუსუბუქებდა. მაშინ საერთოდ ბაკალავრზე სწავლობდი და ეხლა უკვე მასტერ-გისტრატურას ვამთავრებ, 3 წელზე მეტი გავიდა თითქმის, რაც ეს დაპირება გაიცა და ის რაც გონიურული ვადებით, რომელიც არსებობდა საერთო საცხოვრებელ მშენებლობასთან დაკავშირებით, უბრალოდ ლოგიკურ ჩარჩოებს გაცდა, ხო? და დღესაც უკვე არ გვაქვს რაღაცა მოცემულობა ის, რომ ვიცოდეთ ზუსტად რა დროს დასრულდება ეს საერთო საცხოვრებელი მშენებლობა. ერთ-ერთი უბანი, სადაც სტუდენტური საცხოვრებელი უნდა აშენებულიყო, აი ეს ტერიტორია. მაღლივი კორპუსის მოპირდაპირე მხარეს. 2022 წლიდან 3 წელი გავიდა, თუმცა ეს ადგილი დღესაც ძველებურად გამოიყურება. ეს ნაწილი შევამოწმებდეთ სამხარაულს და სამხაროდ მთლიანად ეს ნაწილი არის ავარიული, ამიტომ ის იქ რაიმე ინფრასტრუქტურის გამართვა შეუძლებელია.
სად მიდის ფული, რომლითაც საერთო საცხოვრებელი უნდა აშენდეს? ამ შეკითხვით ჩვენ ჯაბა სამუშიას მივმართეთ. მაღალი ენერგიის ფიზიკის ინსტიტუტის ტერიტორიაზე შეგვიძლია ამბობს 50 კაცზე იქ დაიწყო საცხოვრებლის მშენებლობა. ეს მეობითათვის მუშაობა შიდა სარემონტო სამუშაოების პროექტირება მიმდინარეობს, იმიტომ რომ მაქსიმუმად გასამაგრებელი იყო ექშენობა, გამაგრდა გარე ფასადი გადახურვა ყველაფერი გაკეთდა. ასე გამოიყურება ახლა დანელიას 10 ნომერში მდებარე შენობა, სადაც 250 სტუდენტზე გათვლილი საცხოვრებელი უნდა ყოფილიყო. როდის შეხებეს გარედან? დაახლოებით 15-20 დღის წინ. ჩვენი განაგების რატო ბატონო? უნივერსიტეტიდან აიღეთ ნებართვა და მე გამაგრებით სამუშაო დამთავრებულია. აი საძირკველი ყველაფერი გაამართლეს. ისე გასულ წელს არ უნდა გადმოსულიყვნენ აქ სტუდენტები, რატომ გაჭიანურდა ბატონო ხომ არ გაქვთ ინფორმაცია? სამუშიასთან საკითხი. განათლების ახალ რეფორმაზე თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა ლევან იზორიამ სპეციალურ კომისიასთან ერთად იმუშავა. ამ კომისიაშია კოპახიძე, მიქანაძე, თიკა რუხაძე, მარიამ ლაშხი და კახა კალაცე. სასწავლო პროცესი გამორიცხულია, რომ ეს ხელმძღვანელების მოლანდებებით წარიმართოს. აკადემიკოს რისმა გორდეზიანის შვილს, პროფესორ ლევან გორდეზიანს რჩება შთაბეჭდილება, რომ მიზან მიმართულად ანგრევენ განათლების სისტემას. ეს არის რაღაცა ვიწრო მიზნები, ესეთი საქმეში ჩაუხედავი კაცის თვალით. ზედმეტ პროფესორი, ზედმეტ სტუდენტი თანქალაქის ცენტრში არ გვინდა. რაღაც წვეტიანი იდეები შეიძლება გაუჩნდეთ. არ იქნებიან ჯერ უნდა თვინიერები და თუ იქნება რაღაც ერთი უნივერსიტეტი, იქ დავნიშნავ ვიღაც ყოფილ პოლიციელს რექტორად. ის მერე დანარჩენებს დააყენებს ყოფში. სტუდენტები და პროფესორ მასწავლებლების დიდი ნაწილი ახლა უცნების გადაწყვეტილებების მოლოდინშია. მალე სახელმწიფო განუსაზღვრავს მათ სად ისწავლონ და ვინ უნდა ისწავლოს. ივანიშვილის პარტიის გეგმის მიხედვით დედაქალაქი უნდა განიტვირთოს. რუსთავი კი უნდა განვითარდეს. გარდა ამისა, აპირებენ ქუთაისი აქციონ ქვეყნის მეორე მთავარ საუნივერსიტეტო ქალაქად.